სულცოცა ხნის წინ რადიო ფორტუნა პლუსის ეთერში მასტერისა და ნათია დუმბაძის ახალი სიმღერის პრემიერა შედგა. ახლა კი მათმა კოლეგებმა და მეგობრებმა ვიდეურ გოლიციხილეს. სიმღერა არ უყურო დროს, რომელიც თავად რეპერ მასტერს ეკუთვნის ზაფხულის ჰიტად იქცა. კლიპის რეჟისორობა საკუთარ თავზე თავად რეპერმა აიღო და ტრადიციულად კარგადაც გამოუვიდა. Ჯერ რადიოში გვაუშვით სიმღერა ითხოვენ, სად არის სიმღერა, ჯერ YouTube-ზე არატვირთულა. აი ველოდები რომ მართლა გაჰიტდება, იმიტომ რომ ენერგიულია. საზაფხულო ტრეკია და არის კონკრეტული შინაარსი. ანუ სიმღერა არის იმაზე რომ ბიჭი ეუნება გოგოს, რომ მიუხედავად იმისა რომ ღამის სამის ნახევარია, გამოდი და გავერთო. მაგაზია სიმღერა. იდეა იყო გიორგის, აი ამერიკა და რაღაცა ძალიან მაგარი სიმღერა მოქვსა და ჩავწეროთ და მეც რა თქმა უნდა მოვიხიბლე ამ შემოთავაზებით, იმიტომ რომ მასტერის შემოქმედების მართლა ფანი ვარ. და სულ რაღაც ორ კვირაში ჩავწერეთ, ძალიან მალე. ორ კვირაში მოხდა ამ ყოველთვის ორგანიზება. ჩავწერეთ სიმღერა და სიმღერა იმდენად ძალიან კარგი გამოვიდა, რომ ეგრევე გადავწყვიტეთ, რომ გადაგვეღო კლიპი. კლიპის პრეზენტაციაზე მომღერლებმა დამსწრე საზოგადოებისთვის სიმღერა ცოცხლად შეასრულეს. ტექსტიც და მელოდიაც იმდენად დასამახსოვრებელია, რომ პირველი ნოტების აჟღერებისთანავე მსმენელი თავადაც ამღერდა. ჩემი აზრი ამ სიმღერაზე არის ძალიან მაგარი, რატო? იმიტომ რომ გავამხელ ერთ საიდუმლოს. რამოდენიმე დღის წინ გავიქეცი ჩუმად ბათუმში, მინდოდა მომწყდარიყავი აქაურობას და პრომოებში მოსმენილი მქონდა მისამღერი და ვთხოვე მასტერს და ნათიას, რომ ჩუმად მომეცით თქო სიმღერა, თქო და გამომიგზავნეს და მთელი სამი დღე ბათუმში ეს სიმღერა იყო ბათუმის ხიტი და ჩემი მეგობრები. ნათიას და მასტერს ულოცავ წინასწარ ერთობლივ ნამუშევარს. პატარა ანონსი ვნახე და ძალიან მომეწონა და ძალიან კარგ ხასიათზე დავდექი. როგორიც არის ნათია, პოზიტიური, კარგი, საყვარელი, კეთილი. აი ნამდვილად ის ჩანს ამ ვიდეორგოლში და სიმღერაში და მასტერ ნათია გილოცავს, ძალიან კარგები ხართ. ყველაფერი საუკეთესო თქვენ და წარმატება კიდევ ბევრი ნამუშევრები. სცენაზე არამხოლოდ დღის გმირები იდგნენ, არამედ მათი კოლეგა მეგობარი სალომე ბაკურაძე, ბენდ გრუვერისთან ერთად, რომლებმაც მსმენელების განწყობაზე მასტერთან და ნათიასთან ერთად იზრუნეს.